ფოთში სასწავლო პროცესი 16 სექტემბერს განახლდება. Რამდენად მზად არიან საჯარო და კერძო სკოლები მოსწავლეთა მისაღებად. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ფოთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროს ლანა ტუღუშს დავუკავშირდით. სკოლები მზად არიან ახალი სასწავლო წლისთვის, სასაწყებად. სკოლები მზადობა, ორი სკოლა არის სრულ რეაბილიტაციაზე, ის გახლავთ მერვე და მეჩხუბნაკე საჯარო სკოლები. მერვე საჯარო სკოლა დროებით იმყოფება მეთექმეტე საჯარო სკოლაში, მეთხუთმეტე საჯარო სკოლა დროებით გადასწრებულია მეოთხე საჯარო სკოლაში. მაინც ჩვეულებრივად, როგორც სხვა სკოლები, წლებში შეუფერხებლად სასწავლო პროცესი. სასწავლო პროცესი ჩვეულებრივად ყველა საჯარო სკოლაში განახლდება, დაიწყება 16 სექტემბერს. ფოთში სულ 11 საჯარო და 3 კერძო სკოლაა.